Olimpiur tamashebs Parizi 26 ivlisidan 11 avgustos chatvit umaspinzlebs Olimpiadis gaxsnis sazemo tseremoniya 26 ivlis gaimarteba ghonizdebaze naklebis medroshebi Olimpiuri chempionebi Lashetalkhadze da Nino Salukhadze iknebian Olimpiuri tamashebis translatsias pirveli arxivs runelqobs dges kartvelma olimpielebma Parizshi gamgzavrebis tsin Olimpiuri pitsi dades Levan Ghudushauri shemogvertoba akhla aghia etershi Levan Kismet მოგესალმებით, სპორტული ზაფხული გრძელდება საქართველოს პირველი არხის ეთერშიც და მთელი საქართველოს გულშემატკივრების ყურადღება ამჯერად მიპყრობილი იქნება პარიზისკენ, სადაც ჩატარდება ოლიმპიური თამაშები. 28 სპორტსმენი საქართველოდან სპორტის 10 სახეობაში მიიღებს მონაწილეობას ოლიმპიურ თამაშებში და ეცდება თავისი საუკეთესო შედეგების ჩვენებას. რა თქმა უნდა, ჩვენს გუნდში არიან სასწაული სპორტსმენები, ლაშა ტალახაძე, ლაშა ბექაური, წინა ოლიმპიური თამაშების ჩემპიონები და რა თქმა უნდა ისინი კლავეცდებიან შედეგების გამეორებას. მათ კი, ვისაც ჯერჯერობით არ მიუღწევიათ ოქროსთვის, დარწმუნებული ვარ ისინიც თავის მაქსიმუმს გააკეთებენ. ფიცისდადების ცერემონია ერთ-ერთი ყველაზე საპასუხისმგებლო მომენტია ოლიმპიადაზე გამგზავრებამდე. სპორტსმენების სახელით დღეს ოლიმპიური გუნდისთვის ფიქსიდადო ლაშა ბექაურმა ტოკიოს ოლიმპიადის ოქროს მედალოსთან. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი პატივი არის ჩემთვის, როდესაც ვარ ჩემი ქვეყნის წარმომადგენელი დროში თხელში ქალბატონ ინოსთან ერთად. მინდა ჩვენ გულწრფელი დელეგაცია წარმატებები უსრულო და დარწმუნებული ვარ ბიჭები, რომ ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის, რომ დავიცვათ ჩვენი საქართველოს ღირსება და მეც პირადად რა თქმა უნდა მაქსიმუმს გავაკეთებ იმისთვის, რომ მესამე შევინარჩუნო ოლიმპიურ ჩემპიონის ტიტული. ამ ოლიმპიადაზე ვიტყვი იმას, რომ როგორც წინა ოლიმპიადაზე ისევ ვარ მოტივირებული და ისევ მინდა, რომ ეს ემოცია რაც მაშინ იყო და ეს სიხარული ისევ განვიცადოთ ძალიან საქართველოს ერთად. ეხა შეკრებას გავდივართ და დღითიდღე უფრო უკეთეს და უკეთეს ფორმაში შევდივარ და ოლიმპიადის დღეს გეგმა ისეთი გვაქვს, რომ ოლიმპიადის დღეს ვიქნები ისე, როგორც უნდა ვიყო საჩემპიონო. პირველ რიგში მინდა წარმატებები უსურო ჩვენს მთლიანად დელეგაციას, ჩვენს გუნდს, ამაგარ ბიჭებს და გოგოებს და უსურო გამარჯვებები და წინსვლა და ის თავისი მიზნები, რაც აქვთ დასახული, აესრულებინოთ ამ ოლიმპიურ თამაშებზე. სპორტულ ფორმას რაც შეეხება, ყველაფერი მიდის კარგად, რამდენიმე ეტაპი დაგვრჩა მოსამზადებელი გასავლელი, იმიტომ რომ ჩვენ ბოლოს გამოდივართ ხოლმე, ამიტომ ჯერ დრო გვაქვს, გავდივართ შეკრებებს და რა ვიცი, არა ჩვენს ხალხს გვაჩვენებს. თავარი ფორუმი სპორტული დაიწყება 26 ივლისს და გაგრძელდება 11 აგვისტოს ჩათვლით. რა თქმა უნდა, წარმატებები უნდა უსურვოთ ჩვენს ქართულ სპორტსმენებს. ჩვენ შემოგვიერთდება ლაშა ბექაური, რომელიც არის ფიცისდადების ცერემონიის წამყვანი. როგორ ფიქრობ, გამოიმეორებ თუ არა შენს წინა შედეგს? ფიქრობ, რომ ყველანაირად მზადვარ, რა თქმა უნდა, საბრძოლველად ჩემპიონობისთვის ისევ, რა თქმა უნდა, და ამისთვის ყველაფერს გავაკეთებ და ქართულ გულშემატკივარს პირდები ოქროსის ბრძოლას. პირველი შემთხვევა, როცა გუნდური იქნება ჯუდოში, როგორ ფიქრობ, რა შანსები ექნება საქართველოს ნაკრებს? ხო, რა თქმა უნდა, ძალიან სასიხარულოა ჯერ ის ფაქტი, რომ მოახერხეთ გუნდური ასპარეზობაც ამ ოლიმპიადაზე და რა თქმა უნდა შანსი გვაქვს, უკვე არაერთი მედალი გვაქვს სერიოზულ შეჯიბრებზე, მსოფლიოებზე, ევროპებზე და რა თქმა უნდა აქაც ბრძოლას შევპირდებით ჩვენს გულშემატკივრებს და ვიბრძოლებს ოქროს მედლისთვის და ქართული ჰიმნის ასაჟღერებლად. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებები. მადლობა. ну როგორც ხედავთ, განწყობა შესანიშნავია ქართულ სპორტსმენებში, ისინი პირდებიან ქართულ გულშემატკივარს, უამრავ წარმატებას და მედალს. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ რა თქმა უნდა საქართველოს პირველი არხის და პირველი არხის სპორტის ეთერში აბსოლუტურად ყველა ქართველი სპორტსმენის გამოსვლა იქნება პირდაპირ ეთერში, შესაბამისად ქართულ ტელემაყურებელს მოწყენის საშუალება არც ამჯერად ექნება. ყოველთვის ემოციურია საქართველოს ჰიმნის ფონზე ჩვენი სპორტსმენების ოლიმპიელების გაცილება და ვფიქრობ ძალიან ემოციური დღე გამოვიდა საღამო და ზუსტად ვიცი რომ ძალიან დიდი წარმატებით დაგვირგვინდება ოლიმპიადა, რადგან ძალიან კარგი გუნდი ყავს, უკვე არაერთხელ ჩამოუტანეს არაერთი მედალი საქართველოს, განსაკუთრებულად რა თქმა უნდა ოქროზე გვაქვს წორება. ჩვენი მხრივ საქართველოს პირველი არხი არის ექსკლუზიური პარტნიორი ოლიმპიადის, ისევე როგორც ლიცენზიას მოიპოვებს სპორტსმენი, ასევე ჩვენ მოიპოვებს
ვიღებთ ლიცენზიას ტრანსლაციის და რა თქმა უნდა გამორჩეული ეთერი ერულდება ჩვენს მაყურებელს, ორივე არხი იქნება დატვირთული, ასევე რადიო და ყოველი წუთი, ყოველი წამი იქნება ემოციურად გაზიარებული ჩვენი მაყურებლისთვის, ამიტომ ველოდებით ყველას უკვე ეკრანებთან და რადიო მიმღებებთან. გორჩ შეუძლია ყოველას გაერთიანება და უდიდესი სიხარულის მოტანა და ჩვენ პირველად ძალიან გვხარია რომ აი ადამიანებამდე ამ დიდი წარმატების და ამ სიხარულის მიმტანი ვართ. სპორტული ზეი მიდა დღესასწაული პირველარზე გაგრძელდება აგვისტოს თვეშიც, გაგრძელდება იმ დიდი სპორტული ზეიმით, რასაც ქვია ოლიმპიადა. დღეს ოლიმპიადებლები გავაცილეთ და დარწმუნებული ვარ ძალიან დიდ სიხარულს მოგვიტანენ თავიანთი მედლებით, განსაკუთრებით ოქროს სინჯის მედლებით და ჩვენ პირველი არხი რა თქმა უნდა ორივე არხზე, პირველ არხზე და პირველი არხის სპორტზე გავაშუქებ მაქსიმალურად მთელ ოლიმპიადას. დაიწყება ეს დილის 11 საათზე, შუაღამემდე მივა ეს ასპარეზობები ორი არხის მეშვეობით. ნამაშა საქართველოს გულშემატკივარი ემზადება რა თქმა უნდა ოლიმპიური თამაშებისთვის, წლის მთავარი სპორტული მოვლენისთვის. Ну, რაც შეეხება განწყობას, ხედავთ რომ სპორტსმენები მზად არიან, ასე რომ გულშემატკივროთ ქართულ სპორტსმენებს ოლიმპიადზე, უსურვოთ მათ განსაკუთრებული წარმატებები და საქართველოს ჰიმნის საჟღერება, ბევრი ოქროს მედალი. მადლობა, ლევან გუდუშაური საუბრობდა პირდაპირ ეთერში.